ევროკომისიის ისტორიული გადაწყვეტილება უკრაინასა და მოლდოვას კანდიდატის სტატუსი საქართველოს კი ევროპული პერსპექტივა. ევროკომისია ამბობს, რომ საქართველო ევროპული სახელმწიფოა, რომელიც მოწოდებულია ხელი შეუწყოს იმ ღირებულებებს, რომლებზეც დაფუძნებულია ევროკავშირი. კომისია ასევე რეკომენდაციას იძლევა, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი მას შემდეგ მიენიჭოს, რაც ქვეყანა გარკვეულ პირობებს შეასრულებს. Მათ შორის არის პოლიტიკური პოლარიზაციის პრობლემის მოგვარება, დემოკრატიული ზედამხედველობა და ანტიკორუფციული საქმიანობის გაძლიერება, გამჭვირვალე, ეფექტიანი და დამოუკიდებელი მართლმსაჯულება, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სიღრმისეული რეფორმა და დეოლიგარქიზაცია. საქართველოს პროგრეს კომისია დააკვირდება და ანგარიშს 2022 წლის ბოლოს წარმოადგენს. სამივე ქვეყნისათვის თითქმის იდენტური რეკომენდაციები გაიცა. დოკუმენტი საჯაროა და ის ევროკომისიის ვებ-გვერდზეა გამოქვეყნებული. ქეთევან ქარდავა გვერდება პირდაპირ ეთერში ბრიუსელიდან. მოგესალმებით, ლევან. ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერებს, რომლებიც სამიტზე შესაკრებად ემზადებიან, უკვე აქვთ ის რეკომენდაციები, რომლებიც გაიცა უკრაინაზე, მოლდოვაზე და საქართველოზე. ეს არის საბაზისო დოკუმენტი, რომლის საფუძველზეც მათ უნდა მიიღონ პოლიტიკური გადაწყვეტილება. კითხვა, რომელიც დღეს აქტუალური იყო, შეიძლება თუ არა ამ რეკომენდაციების საპირისპირო გადაწყვეტილება მიიღონ ევროპულ საბჭოში. კომისიაში თქვეს, რომ ეს ნაკლებად სავარაუდოა. დღეს საქართველოც, უკრაინაც და მოლდოვაც სამივე ქვეყანა ელოდებოდა კანდიდატის სტატუსის შესახებ რეკომენდაციას ევროკომისიიდან. პირობები არის სამივე ქვეყნისთვის თითქმის იდენტური. კანდიდატის სტატუსი მიიღეს უკრაინამ და მოლდოვამ, საქართველოს კი უთხრეს, თუ რა უნდა გააკეთოს ქვეყანამ იმისათვის, რომ მომავალში მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი. დღეს ჩვენ გვაქვს ევროპული პერსპექტივა, ევროპული პერსპექტივის აღიარება წლების განმავლობაში. ჩვენ ველოდებოდით აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივის სამიტებზე დეკლარაციებში. თუ როდის შეიძლება დაუბრუნდეს ევროკომისია ჩვენს კანდიდატობას, ანუ კანდიდატის მინიჭების საკითხის განხილვას, ეს კითხვაც დაისვა დღეს ევროკომისიაში. განმარტეს ამ შენობაში, რომ სავარაუდოდ ეს მოხდება წლის ბოლოს, როდესაც იქნება ანგარიში გაფართოების შესახებ ქვეყნებზე, და თუ მანამდე მოხდება ჩვენი მხრიდან ამ პირობების დაკმაყოფილება, არ არის გამორიცხული, რომ კომისიამაც მოამზადოს ახალი შეფასება და შემდეგ გადაეცეს ევროპულ საბჭოს. It is a huge step forward for Georgia. უნდა ვთქვა, რომ საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის მიღება უდიდესი წინგადადგმული ნაბიჯია. კარი ფართოდ არის ღია. ახლა საქართველოს ხელშია ყველაფერი, რომ გადადგას საჭირო ნაბიჯები წინსვლისთვის. მთელი ქვეყანა გაერთიანდეს პოლიტიკურად და მკაფიოდ გვანახოს, რომ სურს იყოს აქტიური. რაც შეეხება ვადებს, ესეც თქვენზეა დამოკიდებული. რაც მალე აჩვენებთ შედეგს, მით უფრო სწრაფად იქნება პროგრესი. შესაბამისად, მთლიანად საქართველოს ხელშია დააჩქაროს პროცესი, იყოს მკაფიო და იმოქმედოს ღია კარის მიმართულებით. ეს ევროკომისიის პრეზიდენტის პასუხია საქართველოს კანდიდატობის ვადების და მიზნამდე მისასვლელ მოკლე და გრძელვადიან გეგმებზე. უკრაინას და მოლდოვას კანდიდატის სტატუსი თანდართული პირობებით, საქართველოს ევროპული პერსპექტივა და ორგანიზაციის კანდიდატობა პირობების შესრულების შემდეგ. ამ რეკომენდაციით მიმართა დღეს ევროკომისიამ ევროკავშირის ლიდერებს. სტატუსის 23-24 ივნისის სამიტზე მინიჭების რჩევა ორ ქვეყანაზეა გაცემული. სამივეზე პერსპექტივა, სამივეზე რეფორმების სია და საქართველოზე პირობების დაკმაყოფილების შემდეგ ახალი, ანუ კანდიდატის სტატუსით უზრუნველყოფა. Georgia shares the same aspirations. საქართველო იზიარებს იმავე მისწრაფებებსა და პოტენციალს, როგორც უკრაინა და მოლდოვა. მისი განაცხადი არის ძლიერი კერძო, ბაზარზე ორიენტირებული ეკონომიკა, ძლიერი კერძო სექტორი. წარმატების მისაღწევად ქვეყანა ახლა უნდა გაერთიანდეს პოლიტიკურად, შეიმუშაოს მკაფიო გზა სტრატეგიული რეფორმებისა და ევროკავშირის მიმართულებით. გზა, სადაც კონკრეტულად იქნება ფორმულირებული აუცილებელი რეფორმები, სადაც ჩაერთვება სამოქალაქო საზოგადოება და ისარგებლებს ფართო პოლიტიკური მხარდაჭერით. ამიტომ ევროსაბჭო ვაძლევთ რეკომენდაციას, რომ საქართველოს მისცეს ევროპული პერსპექტივა და შემდეგ დაუბრუნდეს ამ საკითხს და შეაფასოს, თუ რამდენად აკმაყოფილებს საქართველო მთელ რიგ პირობებს, სანამ მიენიჭება კანდიდატის სტატუსი. ევროგაერთიანების კარი ღიაა. თითოეული სახელმწიფოს დამსახურებაზე იქნება დამოკიდებული ამ გზაზე წინსვლა, რომელიც კანდიდატობაზე, სტატუსის მინიჭების
შემდეგ გასაწევრიანებლად კონსენსუსით საჭირო 35 თავიანი მოლაპარაკებების გახსნაზე და 27 ქვეყნის თანხმობაზე გადის. რა აქვს გასაკეთებელი საქართველოს იმისათვის, რომ კომისიამ საქართველოსთვის კანდიდატის მინიჭების თაობაზე რეკომენდაცია გასცეს? პოლიტიკური პოლარიზაციის მოგვარება, შარლ მიშელის დოკუმენტის სულისკვეთებით, პოლიტიკურ პარტიებს შორის თანამშრომლობის უზრუნველყოფის გზით, სახელმწიფო ინსტიტუტების სრული ფუნქციონირება, სასამართლო რეფორმის სტრატეგია, უზრუნველყოფილი იქნა სასამართლო სისტემა, რომელიც იქნება სრულად ჭეშმარიტად დამოუკიდებელი. უნდა გაძლიერდეს ანტიკორუფციული სააგენტოს დამოუკიდებლობა, განხორციელდეს დეოლიგარქიზაცია, ეკონომიკურ, პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში გადაჭარბებული გავლენების აღმოფხვრის გზით. უზრუნველყოფილი იქნას მედიის თავისუფლება, მედიის მფლობელების წინააღმდეგ აღზრული სისხლის სამართლის პროცედურები შეესაბამებოდეს უმაღლეს სტანდარტებს. მოხდეს ეფექტური და დროული გამოძიება მედია პროფესიონალებსა და ჟურნალისტებზე მუქარისა და მათზე თავდასხმის შემთხვევაში. გაძლიერდეს ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა და მოწყვლადი ჯგუფების დაცვა. უზრუნველყოფილი იქნას სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა. ომბუდსმენის ნომინირებისას უპირატესობა მიენიჭოს დამოუკიდებელ პირს. For Georgia we are setting out also საქართველოსთვის ასევე ვაწესებთ პრიორიტეტების ყოვლის მომცველ სიას, რომლის საფუძველზეც შევძლებთ კანდიდატის სტატუსის შეთავაზების უზრუნველყოფას. დემოკრატიის კუთხით გსურს ვიხილოთ პოლიტიკური პოლარიზაციის დასასრული, რომლითაც ხასიათდება ეს ქვეყანა. ჩვენ გვჭირდება, რომ ქვეყანაში არსებულმა ყველა პოლიტიკურმა პარტიამ ითანამშრომლოს და შეასრულოს ის შეთანხმება, რომელიც მიღწეულ იქნა ევროკავშირის ხელშეწყობით. ეს მოიცავს სასამართლო რეფორმასაც. ასევე გვჭირდება სხვა კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაში, სადაც უზრუნველყოფილი უნდა იყოს ანტიკორუფციული ორგანოს დამოუკიდებლობა. ასევე უნდა გაძლიერდეს ბრძოლა ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ. გვჭირდება საგულდაგულოდ ჩატარებული გამოძიებები და ბოლოს ფუნდამენტალურ უფლებებს, რაც შეეხება. გვჭირდება თავისუფალი, პროფესიონალური, პლურალისტური მედია გარემო ქვეყანაში მყოფი ჟურნალისტებისთვის. პრესკონფერენციაზე განმარტეს, რატომ გაუწიეს რეკომენდაცია უკრაინის და მოლდოვას დაუყოვნებლივ კანდიდატობას. The commission recommends to the council. კომისია საბჭოს აძლევს რეკომენდაციას, რომ პირველ რიგში უკრაინას მიეცეს ევროპული პერსპექტივა და მეორე უკრაინას მიეცეს კანდიდატის სტატუსი. ეს ხადია იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანა განახორციელებს მთელ რიგ მნიშვნელოვან რეფორმებს. კომისიის აზრით, უკრაინამ მკაფიოდ აჩვენა ქვეყნის მისწრაფებები და თავდადება, რომ იცხოვროს ევროპული ღირებულებებითა და სტანდარტებით. უკრაინა ევროკავშირის გზას ომამდე დაადგა და ბოლო 8 წლის განმავლობაში უფრო და უფრო უახლოვდებოდა ჩვენს კავშირს. კანონის უზენაესობის მიმართულებით უკრაინამ უკვე ბევრი გააკეთა, დანერგა საჭირო ინსტიტუტები, რათა სასამართლო სისტემამ სათანადოდ იმუშაოს. ახლა ყურადღება უნდა გამახვილდეს საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევის დაჩქარებაზე, ასევე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების არჩევაზე. ანტიკორუფციას, რაც შეეხება, ამ მხრივაც უკრაინამ ბევრი გააკეთა და დანერგა საჭირო ანტიკორუფციული ორგანოები. ახლა ყურადღება უნდა გამახვილდეს ანტიკორუფციული პროკურორების ხელმძღვანელის დანიშნაზე და ანტიკორუფციული ორგანოების სრულ ფუნქციონირებაზე. უკრაინამ ოლიგარქების წინააღმდეგ კაფიო კანონი მიიღო. უკრაინა ერთადერთი ქვეყანაა აღმოსავლეთ პარტნიორებიდან, რომელმაც ასეთი კანონი მიიღო და ახლა გსურს ვნახოთ შედეგები. უკრაინისთვის გვაქვს ერთი მკაფიო გზავნილი და ეს არის დიახ. უკრაინა იმსახურებს ევროპულ პერსპექტივას და დიახ, უკრაინას უნდა მივესალმოთ როგორც კანდიდატ ქვეყანას. ეს იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანამ კარგად იმუშავა, თუმცა მნიშვნელოვანი საქმე კიდევ გასაკეთებელია. მთელი პროცესი ეყრდნობა დამსახურებებს, ყველაფერი უკრაინის ხელშია. მოლდოვასთვის ფიქრობ, ნათელია ის თუ რა არის გასაკეთებელი. საჭიროა საჯარო ადმინისტრირების რეფორმა შემდგომი განვითარებისთვის. გვჭირდება საჯარო ფინანსური მართვის სისტემა, ასევე სახელმწიფო შესყიდვების გაძლიერება. ეს არის ფუნდამენტალური ელემენტები ნებისმიერი კარგად ფუნქციონირებადის საჯარო ადმინისტრაციისთვის. გარდა ამისა, მოლდოვა საჭიროებს სასამართლო სისტემაზე მუშაობას, კერძოდ სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის, კეთილსინდისიერების, ანგარიშვალდებულების, გამჭვირვალობისა და ეფექტიანობის უზრუნველყოფას.
ხელისუფლებას. მესამე დიდი სფერო, რომელიც საჭიროებს მუშაობას, არის ბრძოლა კორუფციის წინააღმდეგ. მეოთხე, ეს არის ორგანიზებული დანაშაული, სადაც გვჭირდება გაზრდილი თანამშრომლობა რეგიონულ დონეზე, ევროკავშირთან და საერთაშორისო პარტნიორებთან. და ბოლოს, ფუნდამენტალურ უფლებებს რაც შეეხება, საჭიროა სამოქალაქო საზოგადოების მეტი ჩართულობა, ბრძოლა ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ. სამივე აპლიკანტის შესახებ ევროკავშირის ლიდერები მომავალ კვირას იმსჯელებენ. კომისიამ იმედი გამოთქვა, რომ საბჭო კომისიის სულისკვეთებას გაითვალისწინებს.